ვაიმე. ღმერთს ვევედრები ხოლმე ხანდახან. ღმერთო, ნუ გამომიგზავნი ამდენ ბარაქას და ამდენ იმას, რომ ნიძვიანები ვეღარ ვაკეთო მეტ რა. ეხლა რომ გაგეცინა ალბათ საკუთარ თავზე და ცხოვრებაზე გაგეცინა რა, რომ ზღვის ჯამებში რო იყურები. მის დღებში. იმიტომ ვიყურები შენ ჯამებში, რომ სულ დასარეცხი და ჯამები. შენი ხმის ადგილას რო ვიყო. ყოველდღე 13 ყეპაში მეყოლებოდი შენ საზიზღარო ქალო შენა. აი იმას რო ატრიალებ და ატლიკინებ. გაღიზიანებ, მაგრამ მაინც მიირთმევ. ამდენ რამეს რო გეუბნები, რომ ჩემს სახლში არ უნდა ჭამო. ჩემი მანქანით არ უნდა. არ კომპლექსდები? ჰა? შენ მაგარი გოიმი ხარ. რატო, რა მხრივ? გოიმი არ ვიცი, მაგრამ მე-6 ბადრიჯანს ჭამ უკვე და იქნებ გავჩერდეთ. მე-6 ბადრიჯანს ჭამ. ქალო, იმიტომ ჭამ მე-6 ბადრიჯანს, რომ ნიგოზი არ აქვს სათანადოს და ხო უნდა ვიგრძნო ის. ხო არ გინდა ბორში გაგიცხელო და ალები მაგას თავი. ბორში გაუცხელე შენია, შენ ნაირებს. აი ეს ჭამე ბადრიჯანი კარგი არის ძალიან. წეგან არ მეუბნებოდი რამდენ ბადრიჯანს აჭამო მეშვიდესაო. ეს ფხალი თუ არ გინდა, აი ეს შეჭამე ბადრიჯანი. რამ გაგიკეთილშობილა? რა არის? ჭამე მთლიანად. ერთი წუთი, ქალო, რა დევს აქ ხა? რა უნდა იდოს, რა არის? რა დევს? ჯადოს მიკეთებ, ქალო? რა ჯადოს? კუჭი სამოლპობაო, ქალო! არა სისულელია. სადაც წერია, აბა მაჩვენე, სადაც წერია. ეს რა არის? მე რა ვიცი. ბადრიჯანში ჯადოებს აკეთებ. ნა, ხო?